로디니 로차기 쓸수께 호트메티 호치수티우께 디디드로 아멘건 출라리 호치수티 사와리다 호트메티 호치수티로 엘로데비 უ께 모사헤르헤벨이 아가라르 에바도빛 라 투톤 아이 잔 베브리 ხალხია და ძალიან სვიწროა შიგ უკან ადგილი რო არ არის ხოლმე ხო აი გადაიჭედ სადამდე გადაიჭედ სადამდე თავზე ხوار დაიჭემი ბოლბოლ ერთმანეთს ერთი მანქანა რო არის ეგ მართლა შეიძლება აიყოს პრობლემა რომ ეს არის ერთი მანქანის გამო ვიღაცა აღარ ჩაეწეს ვიღაცა ვერ გაყვეს და პრობლემა შეიქმნეს ხო დასასრული იქნება ალბათ რომ იყოს დამატებული და ამატონ რაბათშიც უნდა დადიოდეს მარდაშიც თქვათ აი ინტერნეტის დასახლება ეგრეთ წოდებული ერთი დადის და ისიც მგონი შაბათკვირას ისვენებს თუ გრაფიკიც კი არ არის ცნობილი რომელ საათზე რა დროს სადგამოვლის კაცმა არ იცის თავის ჭკუაზე მიდიან და მოდიან 4 საათი ამთავრები და 4 საათის მერე თქვათ 6 საათი 7 საათი სამსახურეს ამთავრები ხალხი იმათ რა წრიული არ უნდა დილაზე თუ უნდა საღამოზე არ უნდა სახში მისვლა ქრობ დასამატებელია ვინაიდან არის ბევრი ხალხი და ხშირად ფეხზე გვიწევს დგომა, მithumetes ავადმყოფებს, საერთოდ ისედაც უჭირთ დგომა. თითქმის ყოველ წუთას გვიწევს გადაადგილება და უკეთესიც იქნება თუ დაემატება და მოსახერხებელიც იქნება ჩვენთვის. მე ვფიქრობ, ყოველფერი უნდა იყოს რა. ცოტა იყვირას ამობე რომ პირას აღარ არის. მაგრამ ვერც მივადა, არც უნდა მივიდეს ყველა როგორ მივაბა. საქალაქოს მუშაობა ესე თუ ისე მოსაწონია, მაგრამ ან ზაფხულობით მithumetes სიცხეში ძალიან ბევრი ხალხი რომ არის, ამ გზავრობა არაკომფორტულია. მithumetes დილის საათებში დასამატებელია რაოდენობა, იმიტომ რომ დილით უფრო მეტი ხალხი გადაადგილდება და ანუ ფეხზე დასადგომი ადგილიც კი არ არის ხოლმე. ძალიან ხშირად ყოფილა შემთხვევა, რომ რამდენიმე მოქალაქე ვერ ამოსულა საქალაქოდან და ვერ უსარგებლია.